საჯარო სკოლა, რომელიც ახალ სასწავლო წელს 90-მდე მოსწავლით შეხვდა ტყიბულის ყველაზე პერსპექტიულ უბანში, ყოფილი ორჯონიკიძის, ამჟამად კი მინდელის სახელობის შახტის ტერიტორიაზე ბრეგაძის ქუჩაზე მდებარეობს. ნომერ 17 საჯარო სკოლა დღესდღეობით სავალალო მდგომარეობაშია და მისი დახურვის შესახებ საკითხი კულუარებში არაერთხელ გაჟღერებულა. ამასთან ერთად წელს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ ტყიბულის საჯარო სკოლების ნაწილში აღდგენითი ტიპის სამუშაოები ჩატარდა, რომელიც სკოლების რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში განხორციელდა. პროექტზე 500,000 ლარი იქნა გამოყოფილი, თუმცა ნომერ 17 და ნომერ 2 საჯარო სკოლების სარეაბილიტაციო ნუსხიდან ამოღებული იქნა. მიზეზად განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურული განვითარების სააგენტოს სპეციალისტებმა შენობების ავარიული მდგომარეობა დაასახელეს და მასალების საბოლოო ექსპერტიზისათვის შესასწავლად სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს გადაუგზავნეს. საკითხი დღესდღეობით კვლავ ღიად რჩება. ვიზუალურად როგორ მდგომარეობაშია სკოლა, თქვენ ნახეთ, ხო? წლების განმავლობაში აი ამ სკოლისათვის ვერავინ არ მოიცალა, ვერც ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ვერც ადგილობრივმა ხელისუფლებამ. განათლების სამინისტროს მისი რესურსი არ აქვს, ესეთი კაპიტალური რემონტი ჩაუტაროს და სკოლას პირვანდელი სახე დაუბრუნოს. ჩვენ კიდე ადგილობრივ ბიუჯეტში მოიხსენებათ, ძალიან მწირი თანხები გვაქვს. მიუხედავად ყველაფრისა, ყველანაირი ცდელობისა, ხელისუფლების ყველა დონის ჩართვისა, სკოლა დარჩა გაურემონტებელი. ეს სკოლა უშუალოდ მიბმული არის მინდელის სახელობის შახტთან, რომელსაც უზარმაზარი პერსპექტივები აქვს. ეს არის სათბობი ენერგეტიკული რესურსის მატარებელი შახტი, რომელიც სტრატეგიული დანიშნულების ობიექტია, მარტო ჩვენი რაიონის მნიშვნელობის არ არის, ეს ქვეყნის მნიშვნელობის არის. ამას მეტი ყურადღების მიქცევა უნდა ცენტრალურ ხელისუფლებიდან. აი ეს რაც შემიძლია მოკლედ გითხრათ, ძალიან ნაწყენი ვართ მე პირადად, რომ ამ სკოლას არაფერი არ დაადგა და ერთი თეთრიც კი არ დაიხარჯა მის რემონტზე. მასწავლებლები თავიანთი ხელფასი დანაზოგიდან აკეთებენ სამუშაო კაბინეტებს, კლასებს და ეს უკვე უხერხულობაა 21 საუკუნეში ამ დროში ასეთი სკოლა ქონდეს, ასეთი ტრადიციების სკოლა და ასეთ ქალაქს არეპატიებულოთ უხერხულობა. არადა თავის დროზე ქალაქში აღნიშნული სკოლა სამაგალითოდ ითვლებოდა. მთლიანად ორმაგი მინებით შემინული შენობის სანახავად ბევრი დაინტერესებული ადამიანი მოდიოდა. სკოლა 640 მოსწავლეზე იყო გათვლილი და ექსპლუატაციაში 1973 წლიდან შევიდა. საოცრად მოწესრიგებული კაბინეტები, ლაბორატორიები თუ დერეფნები, სადაც მოსწავლეები შენობაში სათადარიგო ფეხსაცმელით, ეგრეთ წოდებული ჩუსტებით შედიოდნენ. სკოლა იყო გაპრიალებული ორმაგი მინებით. საქვაბე მეურნეობით თბებოდა. ყველა კაბინეტი იყო მოწესრიგებული, ეზოც გამწვანებული. მეორე დროთა განმავლობაში ასფალტი დავზარა და მოუჭერეთ თუ რა აქ საუცხო ხეები იყო ეზოში. აი, იქიდან მოყოლებული და განსაკუთრებით მიწისძვრის შემდეგ არის დაზიანებული. მიწისძვრამ ძალიან დააზიანა. Ну, мам მიწისძვრამდე გამართულად მუშაობდა სპორტული მოედანი იყო. იქეთ სპორტული კომპლექსი, დარბაზი, შრომის სახელოსნო, ბუფეტი, საქტო დარბაზი ყველა იმ შენობაში იყო იქეთ. ზაფხულის განმავლობაში 3 წელი ზედიზედ ზუსტად წლები არ მახსოვს, თბილისიდან ჩამოდიოდა სპორტული ბანაკები, ისვენებდნენ აქ. რემონტი ძირფესვიანი კაპიტალური არ ჩატარებულა ჩვენს მახსოვრებაში. ყოველწლიურად ცოტა რაღაცები კეთდებოდა. 95 წლამდე დაახლოებით ბევრი ბავშვი მიდის იმის გამო, რომ არ არის წესრიგში სკოლა, სხვა სკოლებში დადიან. ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე პირადად დაინტერესდა სკოლის პრობლემებით და პედკოლექტივს პირობა მისცა, რომ ყოველგვარი ბიუროკრატიული ბარიერების გადაჭრით საგანმანათლებლო დაწესებულებას სათანადო ყურადღებას მიაქცევს. პირველ რიგში სკოლას გზის პრობლემა მოეხსნება და მისასვლელამდე ბეტონის საფარი დაიგება. ასევე მოწესრიგდება სპორტული სტადიონი, რომელიც ძველ ფუნქციას დაიბრუნებს. ვინ არ დადიოდა აქ სანახავად, იმიტომ რომ ყველას აინტერესებდა, როგორი ასეთი პროექტით, მე ხო ვამბობ, საქართველოში მხოლოდ ორი სკოლა იყო გაპროექტებული და ძალიან ლამაზი იყო ყველაფერი. დღეს მე ახლა ეს მითხრა თქვა, ყველაფერი თქვა. ისეთი კმაყოფილი ვარ ბატონი თემურის მობრძანებით, მისი საუბრით, მისი იმედით, რომ მე ახლა ისე შევალ გაგვეცე ესეთი ამახლებული გრძნობით, რომ ძალიან ენერგიულად, რომ ჩვენ ახლა გვეშველება რაღაცა. გაგვიკეთდება გზა, რომელიც შუაში გაწყვეტეს და ჩვენამდე არ მოვიდა. გაგვიკეთდება სტადიონი, რომელიც ბავშვებს ნამდვილად უნდა რომ ითამაშონ, იყონ აქ სპორტული შეჯიბრები ტარდებოდა ჩვენთან და რამდენი წელია სხვა სკოლიდან ბავშვი არ მოსულა სტადიონზე რომ ეთამაშა.